საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით 6 სექტემბერს ქართულ პოლიტიკურ სპექტრს სტრასბურგში ელოდებიან. ვენეციის კომისიამ ზადარის კონსენსუსის მისაღწევად შუამავლის ფუნქცია შეასრულოს. ამ სუთებში კი საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრას მართავს, შედგება თუ არა პოლიტიკურ ძალთა კონსენსუსი. გიორგი კიკაბიძე გვერთობას ხდომის დეტალებით. საკოორდინაციო საბჭოს შემავალი პოლიტიკური პარტიის ლიდერებმა უცოტა ხნის წინ დაასრულეს მორიგის სამუშაო შეხვედრა. ისინი ამბობენ, რომ ღირსეულად წარდგებიან სტრასბურგში და ისაუბრებენ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. მართვარი პარტიის ოპონენტები ამბობენ, რომ ისინი შეხვედრაზე ყურადღებას მაჟორიტარული სისტემასთან დაკავშირებით გაამახვილებენ. როგორც იცით, მათთვის მთავარი პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხია მაჟორიტარული სისტემის გაუქმება. ისინი ამბობენ, რომ ამ სისტემის შენარჩუნება კვლავ აძლევს მართვარ პარტიას შესაძლებობას, რომ ისინი საკონსტიტუციო უმრავლესობით იყვნენ წარმოდგენილნი საკანონმდებლო ორგანოში. ის კომისიის პრეზიდენტმა შემოგთავაზა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების წარმართვა სტრასბურგში, ვენეციის კომისიის ოფისში. ამ ადამიანს 10ჯერ მეტად უნდა საქართველოში სამართლიანი საარჩევნო სისტემა, ვიდრე თელ ხელისუფლებას ერთად აღებული, მე მგონი. მაგრამ თავარი სხვა რამეა. თავარი არის არა ადგილი საჩატარდება შეხვედრა, არამედ პირველ რიგში ის, რომ ხელისუფლება არის თუ არა მზად საარჩევნო სისტემაზე ელაპარაკოს ოპოზიციას, ელაპარაკოს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის პერსპექტივებზე. თუ ისევ იმისთვის არის მხოლოდ სალაპარაკოთ მზად, რომ მოდით გამიправეთ მაჟორიტარული სისტემა და მე გადმოგიგდებთ ბლოკებს, არავითარი აზრი არ აქვს, ადგილ საჩატარდება ეს შეხვედრა. ეს არის პარლამენტის არჩევა პროპორციული წესით, საარჩევნო ბლოკების შენარჩუნება, ბარიერის შემცირება და პრეზიდენტის არჩევა პირდაპირი წესით. ეს არის ის, რასაც საქართველოში არსებული მთელი ოპოზიციური სპექტრი უკვე წლების განმავლობაში არის აყენებს და მათ შორის უკვე ამ საკონსტიტუციო კომისიის კონტექსტში ამა წლის მარტში გაგზავნილი იქნა ერთობლივი მემორანდუმი. ჩვენ ერთიანი გვაქვს პოზიცია კონსტიტუციასთან დაკავშირებით, ვინ როგორ გააგრძელებს ხელისუფლებასთან ბრძოლას, ეს უკვე ცალკეული საკითხებია. ქართული ოცნება პირველ რაუნდში დამარცხდა. Да, დიდი მადლობა ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, რომ მათ არ მისცეს შესაძლებლობა კონსტიტუცია გადაეხია თავზე საქართველოს მოსახლეობისთვის, ქართულ ოცნებას. მეორე, მნიშვნელოვანია ოპოზიციური ერთიანობა. მე ცალსახად მივიჩნევ, რომ ყველა უნდა ვიყოთ ერთ პოზიციაზე, იმისთვის რომ მეორე რაუნდში და საბოლოო რაუნდში ჩვენ გავიმარჯოთ და მივიღოთ კონსტიტუცია, რომელიც ქვეყნის განვითარების ფუნდამენტი იქნება. წერილში საუბარი არ არის არავითარ კომპრომისზე, საუბარია მოთხოვნებზე, სადაც ჩვენ ცალსახად ვამბობთ, რომ შესაძლებელია მოლაპარაკება მხოლოდ და მხოლოდ სამართლიან პროპორციულ სისტემაზე გადასვლის შემთხვევაში. ნებისმიერი ოპოზიციური პარტია, რომელიც ამ მოთხოვნას გადაუხოს, ჩვენ მას ვამხელთ ხელისუფლებასთან შეთქმულებაში. 15 პარტიის ხელმოწერილ წერილში არის პრინციპულად მოთხოვნილი, რომ პროპორციული სამართლიანი სისტემა, სამართლიანი ბონუსების მანდატების განაწილებით არის პრინციპული საკითხი, რის შემდეგაც ჩვენ დავსხდებით მოლაპარაკების მაგიდასთან. ამის შემდეგ ხელისუფლების პასუხები საერთოდ არ ტოვებს არანაირ შთაბეჭდილებას, რომ ისინი მზადარიან მოლაპარაკებების კონსენსუსისთვის. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით დღეს მართველი გუნდის წარმომადგენლებს კომენტარი არ გაუკეთებიათ, თუმცა ცნობილია მართველი პარტიის პოზიციები, თუნდაც მაჟორიტარული სისტემის საკითხთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ სახელისუფლებო გუნდში უკვე მიღებულია გადაწყვეტილება და მაჟორიტარული სისტემა კლავჩება. რაც შეეხება შეხვედრას, რომელიც სტრასბურგში გაიმართება, ეს შეხვედრა გაიმართება 6 სექტემბერს და მართველი პარტიის წარმომადგენლები და ასევე ოპოზიციური სპექტრის წევრები საკუთარი პოზიციებს გააჟღერებენ სწორედ სტრასბურგში 6 სექტემბერს. Thank you.